ბრიგადის საბრძოლო დროშა დაცვის ქვეშ. სწორება მარცხნივ. Konfutiyeli tümünü katılımı var. Sakaryalı teritoryu kıyametmiştir. Daha Samsun'un misyonu daha uzun. Sera. Hadi. Çok iyi. Atacağım işe. Vardis истории. 1990 წლის დეკემბერში საქართველოს უზენაეს სამეფოს გადაწყვეტილებით შეიქმნა ეროვნული გვარდია. როგორც რესპუბლიკის საქმეთა სამინისტრო შინაგანი ჯარი, ვითაც დაიწყო საქართველოს შეერაგული ძალების ჩამოყალიბება. საქართველოს ეროვნული გვარდია არის სამხედრო ორგანიზაცია საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შემადგენლობაში. მისი დანიშნულებაა შეერაგული ძალების რეზერვის მომზადება გადამზადება. სამობილიზაციო რესურსების მართვა, სამხედრო ოპერაციების დროს გადაჭერა და უსაფრთხოების ოპერაციების ჩატარება. საგამგებლო სიტუაციების დროს სამოქალაქო ხელისუფლების ხარდაჭერა. 20 საუკუნის ოპერაცია საქართველოს ერთიანობის
წარმოებულ ზოლებში ეროვნული გვარდია წარმოადგენდა ქვეყნის შეიარაღებული ეს დამთავრდება მაშინ. ექვსაზე მეტმა გვარდიელმა სამშობლოს ერთიანობას და თავისუფლებას საკუთარი სიცოცხლე შეძლო. ეროვნული გვარდიის მეათე ბრიგადა ჩამოყალიბდა 2009 წლის 29 სექტემბერს. ბრიგადის ჩამოყალიბების დღიდან ძირითად ამოცანას განისაზღვრა რეზერვისტთა მომზადება გადაგზავნა და სამოქალაქო ხელისუფლების დახმარება. ხარისხი კარგია იყოს. მის წინაშე დაცულ ამოცანის ხარისხიან შესრულების მიზნით ბრიგადის პირად შემადგენლობას გამოიყენა სამხედრო და სამართლებრივ პროცესში. ბრიგადას მონაწილეობა მიღებული აქვს 2008 წლის საქართველოს სადაც რუსეთის ავიაციის მიერ ბრიგადის მიმდებარე ტერიტორიებში აბორტების შედეგად დაიწყო